მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თათია. Დღეს ვიწყებთ ინტერვიუების ახალ სეზონს, რომელსაც გვერდში უდგას Racing Line. Racing Line-ი, რომელიც ზრუნავს ავტომობილების ბრენდირებაზე და ფირების გადაკვრაზე. დღეს კი სტუმრად გვეყოლება ავტომრბოლელი ნიკუშა ქეშელაშვილი და მისი BMW Z4. Გამარჯობა. გამარჯობა. Მოკლედ რომ გაგვეცნო და მოგვიყვე მანქანის ისტორია, როგორ მოხვდი ავტოსპორტში და საიდან დაიწყო ყველაფერი. მე ვარ ნიკუშა ქეშელაშვილი. Ავტოსპორტში მოხვდი 2013 წელს. ყავდა Toyota ვიცი. Რითაც პირველად მოусინჯე მანქანა ამ სარბონო მონაკვეთზე. Და ეს იყო ის პერიოდი, როცა მოვიწამე მე ამ სიტუაციაში. Იყო მანამდეც რაღაც გარკვეული მცდელობები, იყო კარტინგის სიყვარული, კარტინგზე სიარული, მაგრამ ნუ საბოლოოდ რითიც მოვიწამლე, იყო 2013-ის ერთ-ერთი ეტაპი იყო, სადაც პარმიტარდებოდა როსტოვში და გამოდიოდი მივიღე მონაწილეობა, რა თქმა უნდა განსაკუთრებული ვერაფერი ვერ ვქენი, იმიტომ რომ კონკურენცია ძალიან დიდი იყო, გამოცდილი მრბოლელები იყვნენ, მაგრამ ეს იყო საკმარისი იმისთვის, რომ მე მოწამლულიყავი ამ ავტოსპორტში. Mere იყო რაღაც მომენტები დავიწყე, ну, რა თქმა უნდა, მანქანის გაუნჯობესება, იმიტომ რომ ყოველთვის მანქანა როცა ავტოსპორტში ხარ, ითხოვს რაღაცების გაუნჯობესებას. Არასდროს არ ხდება ის მომენტი, რომ მანქანა გააკეთო, გააკეთო და თქვა, რომ არის მზარდი. Ანუ რთული არის ის მომენტი, როცა მანქანა ყავს მხოლოდ ერთი და ყოველდღურად გადაადგილდები ამ მანქანით. Ამავდროულად იღებ შეჯიბრში მონაწილეობას. ხული საკეთე. არა, ხო, რა თქმა უნდა. სურათად სპონსორი არის. Ну, რა თქმა უნდა, სპონსორები საქართველოს ძალიან ჭირს ამ სპორტში. Და ეს იყო ის მომენტი, როცა ყოველთვის წვალობ, რაღაცას ყოველთვის აკლებ, მანქანას უკეთებ მე ამ იმას და ყოველთვის ვცდილობ, რომ დადო მაქსიმალური შედეგი. საბოლოო ჯამში მივიღე ის მაგ პერიოდში, რომ ნუ რა თქმა უნდა, მანქანის მართვისწავლე ბევრად უკეთესად ვიდრე მანამდე მართავდი. შევიძინე საკმაოდ კარგი მეგობრები, რომელიც ავტოსპორტში არიან და ვეთქვის მაგით ვამოყოფ, ანუ ყველაზე დიდად რითიც ვამოყოფ დღეს ავტოსპორტით არის ის ხალხი, რომელიც შევიძინე იმ გამოცდილებასთან ერთად, რაც მათთან ერთად მივიღე და კიდევ არის ის მომენტი, რომ ანუ მე უკვე დავიწყე მანქანების შეცვლა იმის იმედით, რომ იმის ფიქრით, რომ უკეთესი და კიდევ უკეთესი რაღაც ის მომეღორე, მაქსიმალურად შედეგზე ყოფილიყავი ორიენტირებული. Მქონდა მომენტები, როცა მეგონა, რომ ანუ ჩემი მაქსიმუმი იყო ეს, მაგრამ თავიდან ნათქვამთა უბრუნდება იმას, რომ ეს ავტოსპორტში რაც ჩამოვედი, არის დიდი ოჯახი ერთი. რომელი ოჯახის წევრებიც ერთმანეთს ყოველთვის უზიარებენ იმ თავიანთ გამოცდილებას და რაც კიდევ და კიდევ უფრო მითრევდა მე ამ სიტუაციაში, რომ უფრო მეტჯერ მიმიღო მონაწილეობა, უფრო მეტი ურთიერთობა მქონდა როგორც მანქანასთან, ისევე ამ ხალხთან და ყოველ ეტაპზე მნიშვნელობა არ ქონდა, იგებდი თუ ვაგებდი, ვიძენდი საკმაოდ დიდ გამოცდილებას. ეს იყო ის დასაწყისი, როცა დავიწყე და ნუ მე ეტაპობრივად გავყევი, ხან გამოვდიოდი, ხან არ გამოვდიოდი, იყო პერიოდი, როცა გადავწყვიტე, რომ მთელი სეზონი უნდა მევლო. Იყო 2018-ში, მე მგონი, რაღაც ის ეტაპი 2017-18, როცა ავტოსპორტის ბევრ სახეობაში ტარდებოდა უკვე ჩემპიონატი და იმდენად ბევრი იყო, რომ კონკრეტული მიმართულებას თუ არ აირჩევდი,
გაგიჭირდებოდა სიარული, იმიტომ რომ მანქანის მდგომარეობიდან გამომდინარე თამაში მანქანა ყავდა კონკრეტულად ავტოსპორტისთვის, რითიც ყოველდღურად არ გადავადგილებოდა იყო კონკრეტული დანიშნულების. მიუხედავად მან ყველაფრისა, მაინც უწევდა რაღაც დეტალების შეცვლა, სხვადასხვა კულტურის შეჯიბზე რო გასულიყავი, როგორც აი ბარნიზე რო გეულო, ჭირდებოდა სხვა ეგრეთ წოდებული სეტაპის გაკეთება, აი მატაკი რო გეულო, ჭირდებოდა საერთოდ სხვა იმის და მდგომარეობიდან გამომდინარე ვირჩევდი აუჩი ერთი კონკრეტული, რაც ანუ ჩემი ავტოსპორტში ყოფნის მანძილზე ყველაზე მეტად დასამახსოვრებელი იყო ეგ სეზონი. ანუ სადაც ძალიან დიდი კონკურენცია იყო და ანუ ამ ავტოსპორტში მხოლოდ ის ერთი მანქანით იღებდი მონაწილეობას თუ იყო ანუ არა ის ერთი მანქანა იყო კონკრეტულად რომელიც არა დასაწყისი არ იყო ის კონკრეტულად კომპაქტი რომელიც ყავდა მოსათხოვების კარკასის ჩინით მოწყობილი და ყველანაირი სტანდარტით რომელიც სადაც ითხოვ საქართველოს ავტომობილო ფედერაცია იყო ეს ერთი სეზონი რაც ვიარე დანარჩენი მანამდეც და ცოტა მერეც ახაც გარკვეულ ეტაპებზე გამოდიოდი იმ მანქანით, რომელსაც ყოველდღურად გადავადგილებოდი, იმიტომ რომ ვერ ეშვები რაღაც ყოველთვის გააქვს იმის სურვილი, რომ ჩახვიდე და თუნდაც მონაწილეობა მიიღო აქ უკვე, რა თქმა უნდა, ყველა ვინც გადის, ყველა გამარჯვებისთვის იმისთვის, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში გამარჯვებული ხარ თუ დამარცხებული ხარ, საბოლოო ჯამში ის სიამოვნება გაქვს მიღებული, რისთვისაც გადაწყვეტი, რომ ჩასულიყავი ან თავიდან ჩართულიყავი ამ ავტოსპორტში. და ეხლა რა ეტაპზე ხარ ავტოსპორტის? ეხლა ვარ იმ ეტაპზე, რომ ცოტა ხანი პაუზა მაქვს აღებული, იმიტომ რომ უნდაც ეს მანქანა რაც შევიძინე, თავიდან ფიქრობდი, რომ მიმეღო მონაწილეობა, ცადე კიდევაც ერთი, მაგრამ ქახნული მდგომარეობიდან ბევრი დეტალი შეცვლა გჭირდება, რომ ავტოსპორტში იყო კონკურენტარიანი. ან დღევანდელ დღეს საკმაოდ დიდი კონკურენცია არის როგორც მანქანებით, ასევე პილოტებით და ამ ეტაპზე ვარ გაჩერებული, მხოლოდ გადავადგილდები მეც არაფერს არ მაქვს. და მოდი მაშინ მოგვიყევი ამ მანქანის ისტორია. ეს მანქანა რამდენი ხანია ყავს? ეს მანქანა დიდი ხანია არ არის, რაც ყავს გაზაფხულზე შევიძინე, ყოველთვის მინდოდა ეს კონკრეტული როუდსტერის ტიპის მანქანა და საკმაოდ აი 2 თვე დაახლოებით ვათვარიელე რა მანქანა შეიძლება და შემეძინა რაღაცა და ეს მანქანა ვიცოდი 2 თვე უტრიალე ხან სხვა მანქანა ვიფიქრა და ბოლოს მაინც ეს მანქანა ვიყიდე. რიგით მე რამდენი მანქანაა? მე 10-ან მე-11. დაახლოებით ჯამში არის ეგრე რა მეთერთმეტე. ნუ მაკედონი ხა იყო რა კონკრეტული მანქანები, რომელთაც შეჯიბრის ვიღები მონაწილეობას და ყოველდღურადაც გადავადგილდებოდი. იყო შემთხვევები, რომ ყავდა მანქანა, რომელიც კონკრეტული მიზნობრიობისთვის იყო. და ანუ ეს ჩამოგვთავა ის მანქანები თუ გახსოვს. ნუ პირველი თვითონ შეჯიბრში რიც მონაწილეობა მიიღე იყო Toyota Vitz-ი. ერთ და ხუთი RS-ი. ანუ ან ისეთი მანქანები, რომლებმაც თავი რაღაცნაირად დაგამახსოვრეს და შეიძლება ანუ აი Toyota Vitz-ი იყო განსაკუთრებული, იმიტომ რომ მაინც პირველი ისეთი მანქანა იყო, რომელთან ავტოსპორტში მოუსინჯე ეგრეთ წოდებული ფეხი და ანუ რაღაცები გავიგე იქ, რა ხდებოდა, რომელი ჯობდა, რა ჯობდა და ასე შემდეგ. ანუ პირველი მანქანა ანუ დასამახსოვრებელი მაგ კუთხით არის, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი მანქანა იყო, გამძლე, უღალატო. შემდეგ ის იყო რა საკმაოდ მაგ კუთხით უნდა ავტოსპორტში. მე დოქტორთან განმავლობაში ვაუნჯობესე, მე უკვე რომ მივხვდი, რომ მანქანა შეიძლება შეცვლა, იმიტომ რომ ის სიჩქარე და ცხენისძალები საკმარისი არ არის, გავყიდე და მე დავწერო უკვე ახალი მანქანის ზრუნვა. მე მყავდა Toyota, ესა Honda Fit-ი. ისიც დაახლოებით სპორტულ ვარიანტში, იმითიც ვიღებდი მონაწილეობას, ოღონდ იმდენად ხშირად არა როგორც Toyota ვიცით, რაღაც გარკვეული შეჯიბრები იყო, რომელიც მივიღე მონაწილეობა. ისიც ყოველდღურად გადავარდილდებოდი. შემდგომ უკვე ვიყიდე ნიევე 2016 კომპაქტი 1.9 ES-ი ჩვეულებრივი. მაშინიდან უსაფრთხოების კარკასი მოწყობილი ქონდა, უფრო სტანდარტულ ჩვეულებრივ მდგომარეობაში, არაფერი განსაკუთრებული და იმის აწყობა დაიწყე 0-დან, რომელიც ავაწყე აი სრულად 0-დან ფერის შეცვლით და ყველაფერი იმის მოწყობით, რაც ჭირდებოდა კონკრეტულად იმ ეტაპზე ავტოსპორტისთვის მანქანას. ეგ მანქანაც ძალიან დასამახსოვრებელი არის ჩემთვის, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ სიამოვნებას ვიღებ იმ მანქანისგან და
შემდგომ იყო უკვე მე სამოქალაქო ვერსიები, რომელთაც ხოლმე გადავადგილდებოდი. პრემიერ იყო ისიც. და ამანქანამდე მიხვედი. Და ნელ-ნელა კი ამანქანამდე, ანუ დანარჩენი იყო კიდე მე რაღაც ცოტა ხანი კიდე ისე კომპაქტი ყავდა უნდა გადაადგილების მიზნით. მანქანის შეცვლას ვახერხებს ხშირად. ანუ რაღაც მიჩეცულობა არის. არა, ხო, არა. მიყვარს რა თქმა უნდა გაკეთების მომენტში გულდასაწყვეტი მომენტიც არის, მაგრამ არ ვყიდი იქამდე სანამ ახალ მანქანას არ მოვიწონებ და არ ვთქვი რომ ეს მომწონს. და რამდენად კომფორტულია ხო ეს შენთვის? მიუხედავად იმისა რომ პატარა არის, ხო ორი კაცი შეიძლება ჩადდეს და ერთით მეტი. ჩემთვის კომფორტულია. თუნდაც იმიტომ რომ ნაკლები მგზავრი მანქანაში ნაკლები ვინც ყოფილა. აი მოკლედ რომ მოგვიყვე მანქანის ძრავი, წვა, ზეთი, ანუ ამ ყველაფერს როგორ უვლი, ანუ მოვლაც რო გითხრა? მოვლასთან დაკავშირებით ვარ ცოტა პრეტენზიული. ანუ იყოს ექსპერიმენტების ჩატარება. ანუ თუ გარკვეულ სერვისს უტარებ მანქანას 100% დარწმუნებული უნდა ვიყო, რომ ის ის პიონება, რომელიც ამას ნამდვილად მიხედავს და არ დაიწყებს რაღაცების გამოკითხვას. 3-დან 0 არის SI 265 ცხენისა ქარხნული. ანკარა სრულიად ქარხნულ მდგომარეობაში არაფერი არ აქვს დამატებული. ერთადერთი ამ მეტაძე რაც იყო შეცვალე, ეგრეთ წოდებული ცოტა სპორტული დაკიდება დავაკანე სიმაღლის გამო რა ცოტა დამეწია, დისკები შეცვალე, ეს დისკები მომწონდა. ну ყველაზე მთავარი რაც არის, ფირი გადავაკარი კონკრეტულად ამ სერვისს, სადაც ახლა ვიმყოფებით რეისინგ ლაინში. ესეც სწორედ იმას გაუსოხავს, რომ რაც თავიდან თქვი, არ მიყვარს ექსპერიმენტების ჩატარება. საქართველოში ბევრი კომპანია არის, რომელიც თუნდაც მანქანებს ფუტავს და ფირს აკრავს, მაგრამ მოვიყვანე ისეთ კომპანიაში, სადაც ზუსტად ვიცი, რომ ყველაფერი იქნებოდა იდეალურად. რთული არის ეს მომენტი, მანქანას თლიანად დაშლა უწევს. და იმ დეტალების დაყენება შემდგომ თუ სახელმწიფოთ არ დაშლი არის ძალიან რთული. ხშირად ზიანდება ბევრი რაღაცა და ეგეთ რაღაცებზე განსაკუთრებულად დიდი ციკები მოხდა. შესაბამისად ვარჩევ ყოველთვის ისეთ კომპანიას ან ისეთ პიროვნებას, რომელსაც მანქანას ვანდობ. 50% ჩემი თვალით ყოველთვის. ანუ შეიძლება შეგიძლია. კი, ანუ თუ დრო მაძლევს იმის საშუალებას, რომ რაღაც კონკრეტული დეტალები შევცვალო, ჩემი თვალით, იმიტომ რომ გადაადგილების დროს უფრო უსაფრთხოდ ვცნობ თავს. აქ მარტო ის მომენტი არ არის, რომ მანქანა გააკეთო ახლა. მიუხედავად იმისა, რომ შეჯიბრში არ ვიღებ მონაწილეობას, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე ჩავდივარ და თუნდაც მარტო ჩემი გულშეს რამდენიმე წელს ვარტყავ რაღაც ადრენალინის საკლავოთ ეს მოწყობებული როცა მოკდა, მაგ დროს მანქანა მაქსიმალურად გამართულ მდგომარეობაში უნდა იყოს. და აი თქვი, რომ 50% ჩემთ ვაკეთებო და აი გვაქვს საქართველოში რამე ავტოსერვისი, სადაც ანუ ეს შეფუთვა ბრენდირება გასაგებია, ანუ მოიყვანს აიმედო ხელში, მაგრამ აი სხვა დეტალები რა მანქანას რაც შეიძლება რომ შენ თვერ გააკეთო, აი გვაქვს აიმე საიმედო მიუხედავად იმისა, რომ ამ სფეროში ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს კონკრეტულად სერვისებთან, ნუ გარკვეული ჩემი სამსახურებიდან გამომდინარე, საქართველოში თამამჩემი თქვა, რომ ავტოსერვისი არ არსებობს. არც ერთი სერვისი არ არის ისეთი, სადაც მანქანას მიიყვან და ზუსტად რა მოთხოვნებიც გაქვს, იმას გაუკეთებენ. ხო, ანუ მართლა რეალურადაც არის, არ გქონდა ავტოსერვისი. ისეთი, რომელსაც ანუ მანქანას მიიყვან, ანდობ და თუნდაც ანუ არ თანხაზია საუბარი არაფერზე, იყო და ზუსტად ისე გაკეთება, როგორც არის. წვაზე რა გითხრა, 1-2 სტვა და ზეთი. წვა დაახლოებით 11-დან 13 ლიტრამდე სიარულს გააჩნია. მექანიკური გადაცემათა კოლოფით არის და ანუ როგორც დადიხარ მაგის მიხედვით საცობში ხდები, არ ხდები, გზაზე მოძრაობ თუ ასე შემდეგ. რაც შეეხება ზეთს, ჩადის დაახლოებით 7 ნახევარი. გითხარი რომ ფირი გაქვს გადაკროლი მანქანაზე და ანუ თავი წითელი იყო და წითელზე გადააკარი, თუ ანუ სხვა ფერი იყო და წითელი გადააკარი და კიდე ანუ რაღაც ხედავ ფარებზე გაქვს გადაკროლი და რო გითხრა ამის შესახებ? არა, იყო ვერცხლის ფერი, ანუ გადავაკარი ძალიანა წითელი ფირი, ფარებიც გადაკროლი არის. ცოტა დამუქებული არის ოდნავ თავის ქარხნილ მდგომარეობასთან შედარებით. ამანქანის სალონზე რო გითხრა 1-2 სიტყვა? სალონი როგორც უმეტესწილად ყველა ბენზინი არის ძოლზე მორგებული, რაც უმეტეს კომფორტი არის პიონერის წინ მართავს კონკრეტულად მანქანას. დანარჩენი დეტალები თითქმის ყველაფერი მომწონს. აუდიო სისტემა მანქანაში სტანდარტულია და დიდად
audio sistemis ისეთი მოყვარული არა ვარ, რომ დავშალო მანქანა და დინამიკები ჩავუდო და მაგითაც შეცვალა. სტანდარტული, რომელიც არის უმეტესად თანამედროვე მანქანებს, სულ ეცაკვენცია ჩემთვის. Არის ხშირი შემთხვევა, სადაც მუსიკას ავთავისე დავდივარ, იმიტომ რომ მანქანას თავის განსაკუთრებული ხმები აქვს, რომელთაც უფრო მეტ სიამოვნებას უდევს ვიდრე შეიძლება მუსიკით მიიღო. ყავის სალონი აქვს როგორც. ყავის სალონი აქვს, კი. არ არის კომფორტული ჩემთვის რაღაც კუთხით რა ვიყოთ. სამთარში ცივია, ზაფხულში ცხელია, ანუ მაგ კუთხით, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ არის როგორც წესი და არის კაბრიოლეტი, წვიმის მომენტში ან რაღაცა, ალბათ უნდა ცივი არის, ვიდრე შეიძლება ნაჭრის სალონი. კომფორტიც არ აქვს მაგ კუთხით, რა თქმა უნდა. და ესეთი კითხვა მაქვს, რამდენად მოგწონს ყურადღება და იგრძნობ თუ არა სიარულის დროს ადამიანების ყურადღებას და აი რამდენად მოგხდებს ეს ყოველდღიური შენზე. ყოველი იქნება ვინმე რაღაც ყურადღება არ მოსწონს. რა თქმა უნდა, მომწონს ყურადღებაც და ყოველთვის ვცდილობ, რომ ისეთი მანქანა ვყავდეს, რომელიც იქნება გამორჩეული. ოღონდ განა იმიტომ, რომ ყურადღება მივიქციო. უბრალოდ მიყვარს ეგეთი მანქანები, რომელიც არის გამორჩეული და მცირე რაოდენობით, თუნდაც ჩვენ ქვეყანაში რაც არის. ყოველთვის ვარჩევ ეგეთ მანქანებს, იმიტომ რომ არ მიყვარს მანქანა, რომელიც არის სტანდარტული. რომელიც სტადის კალაქში ბევრი. Ну, я гарко проблемებს იწევს, იმიტომ რომ რაღაც დეტალების გაფუჭების შემთხვევაში ბევრად მეტს გადახდა გიწევს. და შეიძლება სამანქანაში გადაიხადო, მაგრამ სიამოვნებას კიდევ იყო და ისე გრე. ეგრე არ არის ორივე. აი, ბოლოსკენ მივდივართ და რამე გეგმები კიდევ ხوار და ამატებდი გაქვს თუ რა მანქანას და მეკავშირებით. გეგმები განსაკუთრებული არის. რამდენი პაუზა გაქვს საერთოდ ავტოსპორტში ახლა? ანუ რაზეა დამოკიდებული? შენი ისე უკვლავ დაბრუნება? ალბათ იმაზე ავტოსპორტი თუ გამოცოცხლდება ის. მე თვითონ ეს ავტოსპორტი არ არის საქართველოში. და რამ გამოიწვია შენი აზრით ის, რომ ბევრმა რაღაცამ არ მინდა ხე კონტაქტური პიროვნებებიდან ეს ამბობაი თქვა პანდემიამდე იყო თუ მაგამდეც უკვე რაღაცა დაჩაცმარებული ამბავი იყო? მე თვითონ პანდემია საერთოდ ფშუში არ არის აქ. ანუ პანდემია სამწუხაროდ იმ კულტურას ავტოსპორტის, რომელიც მე ვიტყვი მონაწილეობასა ვიჭებ, ბევრი არიან მაყურებელი, არც მანამდე ყავდა ბევრი. და შესაბამისად ის რეგულაციები, რაც დღეს არის დაწესებული, სრულიად არ მოდის თანხვედრაში იმ მომენტთან, რაც დღეს არის. ალბათ უფრო კონკრეტული მენეჯმენტის ისი პასუხისგებლობაც არის, რომ საქართველოში იყოს ავტოსპორტი. და თქვათ, ან არ გქონია შანსი, ან თუნდაც შენი სურვილი, რომ საზღვრებს იქეთ გაგეგრძელებინა, ან გეცადა? რა თქმა უნდა, ყველას, ვინც თუნდაც საქართველოს ავტოსპორტით არის დაკავებული, აქვს ამის სურვილი. სურვილი ერთია, მაგრამ ძალიან ძვირიანი სპორტია და დიდი ფინანსებს მიჭირდება. ანუ მინიმუმ სპონსორი უნდა ყავდეს ალბათ? ხო, სპონსორი უნდა ყავდეს მინიმუმ თუნდაც იმ მომენტში, რომ საქართველოში მიიღო მონაწილეობა, მაგრამ ცოცხალ ქვეყნის ფარგლებს გადიხარ, უკვე ის ძალიან დიდი სპონსორი ჭირდება. არა და გულდასაწყვეტი სწორედ ის მომენტია, რომ საკმაოდ ნიჭიერი მრბოლელი ყო საქართველოში, რომელიც ზუსტად ვიცი, რომ ნებისმიერ მომენტში საზოგადოებრივად რომ მოხდნენ კონკურენტი ამ ბრძოლაში, ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწევენ და ძალიან ბევრს დაჩაგრავენ ისე, რომ წარმოგენაც არ აქვს ბევრს. ანუ მივდივართ ისე იმ პირველ მომენტამდე, რომ ეს სპორტი დღეს საქართველოში არ ითვლება არაფრად, რაც სრული აი ძალიან სამწუხაროა იმ კუთხით, რომ ეს არის ბევრ რაღაცას ემსახურება ავტოსპორტი, როგორც აქ არ არის მარტო ის მომენტი, რომ ავტოსპორტში რომ მოდიხარ, იყო მხოლოდ წარმატებული. როგორც თავიდან აღნიშნე არის ერთი დიდი ოჯახი, რომელიც ერთმანეთს უზიარებს საკუთარ გამოცდილებას, რასაც ცხოვრებისეულად დიდ პრაქტიკას გწენს ავტომობილი გადაადგილების კუთხით. შეიძლება არ იყოს წარმატებული ავტომობილი, მაგრამ ის ზუსტად იცოდე, რომ ქალაქში როგორ გადაადგილდე და ქალაქში ეგრეთ წოდებული გაზაობა რომ მისაღები არ არის, ამ ყველაფერსაც გასწავლის, იმიტომ რომ შესაძ ავტოდრომზე ჩადიხარ ან კონკრეტულ მონაკვეთზე და შეჯიბრი იმართება, იქ იმდენად იხარჯები, რომ შესაძ ქალაქში ანალოგიური სიტუაციაში თუნდაც შეიძლება გაზაობა მოგიწიოს, საკუთარ თავს აღარ აკატრებ უკვე იმას, იმიტომ რომ ეს შენთვის უკვე უხერხულია. აღარ ახარ უკვე ის. ესე შეხოთაშორის ყავდა ერთი სტუმარი ავტომობილი და ყველა ავტო რგოლელი ამბობს მაგას, რომ ანუ აი ეს ტრასა იქ ყოფნა იმდენად ხარჯავს, რომ ქალაქში აღარ გაძლევს იმ სიამოვნებას და არც არის საჭირო და დაახლოებით მეც ამას გათვლი, თვეში ერთხელ
თუნდაც პატარა ღონისძიებაში რომ მიიღო მონაწილეობა, სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ დაიკმაყოფილო. ქუჩაში არაფერი არ გააკეთო ისეთი, რაც პირველ რიგში საფრთხეს უქმნის გარშემოყოფებს. Ეს უკვე იცი როგორი მომენტია, ცხვენია ეგეთი რაღაცის გაკეთება, იმიტომ რომ აღაღარზის უკვე შენში, იმიტომ რომ იცი რომ კონკრეტულ მონაკვეთს შეგვიძლია შეხვიდე და აკეთო ის, რაც გინდა მანქანით რო გააკეთო. მაგრამ ბევრად უსაფრთხოა. ისე რომ ყველაზე ცუდ შემთხვევაში შეიძლება საკუთარი მანქანა დააზიანო, მაგრამ არავინ სხვა. Ბევრად უსაფრთხო სიტუაცია არის ავტოდომზე და დახურულ კონკრეტულ ღონისძიებაში, სადაც შეიძლება ვიმართებო ვიდრე ქალაქში. Ver vic. Ratma unda mete scunda isasa ca da vii ca uisete romelit cu ceasii tau diodi ucheșatat sud manevrul sa suacet de mare. Albat upro maganga moitu iar o autosport ce ce averte cu cât greș magisul de aram. Nimedia male da brunte biti tchni ani pauza argi kneba. Ok. Pe urma sa zi adam o kibe buliek. Na albat auzi tu autosport smiehe da. Marto ჩემზეც არ არის, აი ძალიან მაგარი თაობა მოდის თუნდაც კარტინგით. Რომელიც აი დღეს უკვე პირველ ნაბიჯებს დგავს ამ კონკრეტულ პერიოდში უკვე იყო ადრეს ყונה, მაგრამ დღეს და იმდენად ნიჭიერი ბავშვები არიან და იმდენად ემზადებიან, რომ არ ვიცი, ბევრი დასრული ადამიანი, რომელიც უკვე წლებია შეიძლება ავტოსპორტში მოღვაწეობს. Ის უნარჩევები არ აქვს, რომელიც კონკრეტულად შეიძლება 6-7 წელს ბავშვობის ასაცმეჭერ თვალით უყურებდა. თვლი რომ თუ ჩვენ დონეზე ისე არ მოიხედება, იმ ბავშვებს მაინც მიექცეს ეს ყურადღება, რომ იმიტომ რომ ის ზუსტად ის მომავალია, რომელიც ქვეყანა უნდა ასახელოს, რა თქმა უნდა. Და აი ამ მანქანის გეგმები კიდე აპირებ რამის გაკეთებას თუ უკვე რაღაც მიიყვანეს ასურველო დონემდე. Რამდენჯერაც თქვი რომ ეს არის ბოლო, იმდენჯერ ყოველთვის რაღაც დავამატე. არ ვიცი, ჯერ არ მომიფიქრებია ის მდგომარეობა, რაც ახლა აქვს სრულიად მაგმაყოფილებს და არაფერი გეგმები არ აქვს ამ ეტაპზე. არა, იმდენად დახვეწილია უკვე ზედმეტ რაღაცებსაც აღარ საჭიროებს. Ალბათ ყველაზე კარგი ვარიანტი იქნება მყავდეს ეს და მეორე ისეთი მანქანა ვიყიდე, რომელთან ავტოსპორტში მივიყო მონაწილეობას. როგორც მე დავდიოდი, რომ ამას კონკრეტული დანიშნულება იქნება, იმას თავის კონკრეტულ. რთულია ერთი და იგივე მანქანით, რომელთან ყოველდღურად გადაადგილდები და ავტოსპორტში იღებ მონაწილეობას, არც ერთ მხარეს არ აქვს შედეგი. კომფორტით ვერ დადიხარ ქალაქში, იმიტომ რომ დაშლილი ყავს მანქანა და ბოლომდე ვერც იქ რისკავ და ვერც იქ წირავ, სადაც შედეგი ვერ დადოთ. იქ თუ შენ მე მაქვს ყოველ შემთხვევაში თხემდე მაქვს იქ ესე ჩარჩენილად, რომ ბოლო წამში მოსახლეობაში შეიძლება იმ სიჩქარით არ გავიარო, რაც ჩქარებს უნდა გავიარო, ბევრად დაბალით, იმიტომ რომ ყოველთვის არ რისკავ ბოლომდე, იმიტომ რომ წამიერად მანქანაზე ვფიქრობ, იქ იმას რო გაუსვა, აქ რო გამოუსვა და თუ ეგეთ ფიქრები გაქვს ავტოსპორტში, სათურებს რა გაკეთე. მაგ ფიქრების გამო ქონია თუ რა წარუმატებლობა? კი, უმეტესწილად მაგ ფიქრების გამო. იმიტომ რომ ავტოსპორტში როდესაც შედიხარ და უშუალოდ რბოლაზე იღებ რბოლში იღებ მონაწილეობას და დგები უკვე სტარტზე, იქ იმის ფიქრები არ უნდა გქონდეს, რომ აი მე რომ ტრილოზე გაუსვა, ან იქ რაღაცა ისე მოუხდეს, ამით რაღაცა იმას. თუ ეს ფიქრები გაქვს, შედეგს ვერასოდეს ვერ დადებ. ამიტომ ჩემი აზრით უნდა გავდეს ისეთი მანქანა, რომელთაც ან კონკრეტულად ავტოსპორტში იღებ მონაწილეობას და სხვა დანიშნულება მას არ აქვს, ან ის მანქანა, რომელთაც ყოველდღურად გადაადგილდები და არ გაინტერესებს ახლა გაუსმენ თუ გამაუსმენ და მე არა მაქვს ეგ მომენტი, იმიტომ რომ მანქანით რომელთაც გადავადგილდები, აუცილებლად მოწესრიგებული უნდა იყოს როგორც ვიზუალურად, ისე შიგნიდან და ეგ თანხმებაში ვერაზუს ვერ მოდის. ახლა გადავიდეთ ბლიცზე, სულ სამი კითხვა გაქვს და უცებ რო გვიპასუხო. საოცნობო ავტომობილი. Porsche 911. აი ნომრების აღება რო უფასო იყოს, რა ნომერს აიღებდი? რაც მაქვს. Cash. რატო 777? მოწოს. ანუ რამასთან დაკავშირებით? არა, უბრალოდ მოწოს 7. ავტოსპორტის რომელი სახეობა მოგწონს ყველაზე მეტად? ალბათ უკვე უფრო პარნი. პარნი. კი, იმიტომ ძალიან გამოცდილებას ხდის. ბოლოსკენ რომელ მანქანას ისურვებდი ჩვენ გადაცემაში? ისე Z4-ს ისურვებდი, ოღონდ ძალიან მაგარ პროექტს, რომელიც თუნდაც ამ კომპანიაში არის აკეთებული და თვლი რომ ძალიან მაგარი პროექტი. ანუ უკვე იცი, ვისაც არის საუბარი, ხო? Ну, მე ვისაც ისურვებდი, კი, რა თქმა უნდა. სახელი რო გაგვანდა? გიორგი პირიევი. ჩვენ შემდეგ სტუმარს რაიმე კითხვას ხომ არ დავტოვებდი? კი. გვაქვს თუ არა ავტოსპორტი საქართველოში?
Ძალიან დიდი მადლობა. წარმატებები. წარმატებები თქვენ და თქვენ გადაცემას. მადლობა დიდი. მანქანის შიდა სალონზეც რო გითხრა, 1-2 რამ. Შიდა სალონი უმეტესწილად როგორც ყველა ბიზნესი არის, რა თქმა უნდა, ძღოლზე მორგებული. Შიდა სალონი, თქვი? Რომ ეცეგრია თქვა. ორივე მძაცრო. Ამ შეიძლება დავლაგდა.